დილამშვიდობის ანინო. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვინც გადაწყვიტეთ სწორედ ჩვენს გადაცემაში ყოველ დილით მოუსმინოთ მუსიკას ცოცხალი შესრულებით. მაშასე ვინც უსმენთ ცოცხალს, შეგახსენებთ რომ გასული კვირის საუკეთესო ათეულიდან გამოვლენილ საუკეთესო ხუთეულ კომპოზიციას გთავაზობთ ყოველ დილით მეოთხე პოზიციაზე გამაგრებული ჯგუფის სტუმარი კომპოზიციით ფუძის ანგელოსო. სწორედ უკვე მზად არის შესრულებისთვის. თუმცა მანამდე როგორც ხედავთ ისინი ტრადიციულად მუზიცირებენ. მე მინდა გითხრათ მანამდე ერთი ინფორმაცია, რომ ჯერ არ ვიცი რამდენად ხშირად ხდება ასეთი რამ ხმის ჩამწერ სტუდიაში, როცა ცოცხალი შესრულებით ჯგუფი იწყებს მუშაობას, როცა პერკუსიონისტი არც მეტი არც ნაკლები უჩივის ხელის კანის სიმშრალეს და ითხოვს ხელის კრემს. ნოდარ, ეს თქვენ ხო გჭირდებოდათ? ეს რა არის? ჩემი კრემი. დიდი მადლობა. ხელები რო გისკდებათ ვერ უკრავთ? არა, იმიტომ ნიანგს გავარ ხოლმე და ამ შემონ. ნიანგი პერკუსიებზე ოდნა მოგვიანებით კარგად გაიზიმპლება და მერე შემოგვიერთება. მე მინდა გადავინაცლო ჯგუფის ძირითად ფუძესთან. ეს ყველაფერი არის დები ჯანჯღავები, ნინო და მარინა. თუ შეიძლება ჩამოვჯდები ნოდარ, თუ არ შეგიშლით ხელს. თუ არ დააჯდები კრემს. თუ არ და კარგ დროს გავატარებთ, ისე. პირველ რიგში მინდა მაყურებელს უთხრათ ყველაზე მთავარი რომ ეს არის ოჯახური მუსიცირების შედეგი ეს ჯგუფი, რასაც თქვენ ახლა ისმენთ, ძალიან ტრადიციული აბაშიძის 39-ის გარშემო ვინც კი ცხოვრობს. ან სულაც ყველაზე ახლო საერთო კედელი ვისაცა კარგად იცნობს ამ ოჯახს, მაგრამ ამ ოჯახში მატება როგორც ხვდებით, დებს ჯერ სიძე შემოემა და მერე კი მეზობელი. სადა როგორ გავიგოთ ცოტა ხანში მარინა? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ის, რომ ჯგუფი სტუმარი მოხდა ჩვენს ხუთეულში და მინდა კითხოთ ამ სიმღერის შესახებ. შოთა ნიშნიანიძე არ ვიცი, მაგრამ გიზო ნიშნიანიძეს გაუმართავს თქვენთან სალონურ შეხვედრებზე ოჯახში საღამოები. რას გაიხსენებთ თქვენი ოჯახური სალონებიდან და ხო არ გიჭირთ ახლა ამ სივრცეში? ჩვენ ხო ვიმყოფებით ქართული ფილმის ხმისჩამწერ სტუდიაში, საკმაოდ პუდრო სტუდია ის. პირველ რიგში დილამშვიდობისა და ძალიან დიდი მადლობა ნინო თქვენ რომ ეს პროექტი დაიწყეთ და ჩვენს მაყურებლებს რომელმაც ჩვენ მოგცა ხმა რომელიც ეს იყო ძალიან სასიხარულო ჩვენთვის. პირველ რიგში შევთვლით იმიტომ რომ არ მეგონა რომ საერთოდ შეიძლებოდა რომ ჩვენი ეს ოჯახური და სალონური მუსიკა გაგვეტანა აი ამ ფართო მსმენელისათვის და ამისთვის თქვენ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ პირიქით რომ ესეთი გულწრფელები ხართ მუსიკაში, მე იმედი მაქვს სწორედ ამიტომ შემოვიდა ამდენი ხმა. ეხლა კი ბატონ ნოდარ, ხელს იქნებს არა, მაგრამ არ გამოვა, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი არ გამოვა, იმიტომ რომ უკვე მაყურებელმა ძალიან კარგად იცნო ჯგუფი Soft Eject-ის მედოლე, ქართულად მედოლე. მედოლე რომელსაც ხელები უსკნება. აი გარი პროფესიის ის არის ხარვეზი ხელები. საიდან აღმოჩნდით ამ ოჯახში? ო რა ვიცი. აი ციგს რო ყიდილობდი ადრეს საბჭოთა კავშირის დროს, ცხოვრობდა ემახსოვრება. ციგს რო ყიდილობდი რაღაც კარგი ციგნი მინდა რა. იმაში გვაძლევდნენ კიდე ზედმეტად რაღაც პატარა ბროშურას იქ რაღაც ხურდაში და აქ არ ვიცი რომელია ბროშურა, რომელია ციგნი, მაგრამ ესენი შემხვდა, ნაკვეთი ვიყიდე კიკეთში ძალიან კარგად გილა და ესენი ხურდაში მოვიდა. ხურდაში მოვიდა. სწორედ გითხრათ, იქნებო ის სახლი ნაკვეთი მოხვდაო. მე მგონი ჩვენ ისეთი მონაპოვარი ვართ ერთმანეთისთვის, რომ აი მე ხა თქვენ უკრავდით ახლა კიდე დღეს დილიდან მინდა მაყურებელს უთხრა რომ ეს ჯგუფი წობა ძალიან კარგად არის გაწრფილი, იმიტომ რომ მარტო იმ კომპოზიციას კი არ რეპეტიციობენ რომელიც ახლა სულ ცოტა ხანში უნდა შეასრულონ პირდაპირ ეთერში, არამედ გაიხსენეს იქ ზაფხულში, ზამთარში, სხვადასხვა სიცივეში თუ სიცხეში მოსული მუზები და მე მგონი ეს მუსიკაც რაღაც ამბობდით რომ კიკეთშია დაწერილი, ხო? ქალბატონ ნინო იქნებ მოგვიყვეთ კიკეთში. კიკეთი რა შთაგონების წყაროა თქვენთვის? კიკეთი ზაფხულია პირველ რიგში და დასვენებაა, მაგრამ წელს ვერტმფრენების ფონზე ნოდარისთან სახლში მივდიოდით ხოლმე საკრავებით და მუზიცირებდით, გვეგონა რომ უკრავდით, მაგრამ ძალიან გვეშინოდა, ესე იგი როგორც კი ვერტმფრენების ხმები მოიმატებდა ჩვენ ჩავიდოდით ხოლმე, ჩავიდოდით პიანოზე, გადავიდოდნენ ვითომ არ გვეშინოდა და უკრავდით, მაგრამ ძალიან გვეშინოდა. მაგრამ სინამდვილეში მუსიკამ ძალიან სერიოზულად მხარი დაგიჭირათ იმ განცდებში, რაც ყოველს მაშინ ალბათ აწუხებდა. მე მოუახლოვდი ამ ოჯახის გარენათესავს, ესე ვიტყვი, მოდი. ეს არის სიძე დათო ხოსიტაშვილი, დილამშვიდობისა დათო. ნინო, მე მინდა პირველში კითხო და მაყურებელს უთხრა რომ სწორედ მუსიკა გახდა თქვენი ოჯახის
მთავარი საფუძველი, ხო? კაბოტო ნინო ქმნის მუსიკას, იმის გარდა რომ კონსერვატორია აქვს დამთავრებული, ახლა დღეს კლავიშებით ეხმარება საკუთარ ჯგუფს და ვოკალით. სინამდვილეში ისე ფლეიტაზე დაჭირდით, მე მგონი, დათოს. ხო, ასე შევხვდით მე და დავითი. დავითის გიტარისტმა ძალიან ახლობელი აღმოჩნდა ჩემი ფლეიტისტვის და დაძმობილდნენ ჩემი ფლეიტა და დავითის გიტარა. ჩვენ კიდე დავხორციდით. ნინო ოჯახში ხშირად იყრიდნენ თქვენთან სტუმრები თავს და ერთ-ერთი სტუმარი, როგორც მერე ხვდებით, აღმოჩნდა დათოც. მაგრამ ჯგუფს ეწოდა თუ არა ამის გამო. სტუმრები, მოდით გავიგოთ ახლა პირადად დათო ხოსიტაშვილისგან. დათო, დილამშვიდობისა, მოგესალმები და რატომ დაარქვით ეს სახელი? დილამშვიდობისა ყველას, მივესალმები და მადლობას გიხდი შენს და სხვა ყველა მსმენელსაც, ვინ ჩვენ მოგვისმინა. არსებობდა ჯგუფი, შუქი მოვიდა, სადაც აღარ მინდა გაჩერება. კი, ყველას ახსოვს? კი, ამ ჯგუფში მე უკრავდი ერთ დროს და ჩვენ მქონდა კონცერტი. უნდა დაგვიკრა, ესე პირველი კონცერტი უნდა დაკრულიყო. მაშინ უკვე არსებობდა ჩვენი ანსამბლი ოჯახური, მაგრამ არ ჰქონდა სახელი. და გადაწყდა ისე, რომ ჩვენ სასაფსაც უნდა დაეკრა შუქი მოვიდას კონცერტზე. მოდი დავაწეროთ, შუქი მოვიდა და სტუმარიო. სტუმარი როგორც მოწვეული სტუმარი ანსამბლისა და აი ასეთნაირად მოგვეწონა ეს სახელი და დავტოვეთ. დავტოვეთ სახელწოდება. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, დღეს მუსიკის გავრცელება იმ წირ მუსიკალურ ბაზარზე, როგორც საქართველოსში გვაქვს. აი სად შეიძლება თქვენი ჯგუფის მუსიკა მოისმინოს ადამიანმა? ჩვენ ყოველ თუ არ მოვიდა სტუმრა თქვენთან ოჯახში, რა თქმა უნდა. ყოველ წელს ვატარებთ ხოლმე კიკეთში, ჩვენ სეზონში, ჩვენს კონცერტებს და ვიწვევთ ხოლმე ჩვენი კიკეთის მეზობლებს. ეს არის ყველაზე საინტერესო და ყველაზე სასიამოვნო შეხება აუდიტორიასთან. და როგორც ხვდები ღია ცისქვეშთან, ხო? რა თქმა უნდა, ღია ცისქვეშ მეზობლის ღობის წინ. ისე რომ დაიგრა ის ღობე. ის ღობე დაიგრა. მაგრამ ისე ინტერნეტში, არ ვიცი, აი დღეს მუსიკალურ დახლებზე იყიდება თქვენი ჯგუფის ალბომი. ჩვენი ალბომი, პირველი ალბომი, რომელიც 2004 წელს გამოვიდა, ცირე ტირაჟი დაიბეჭდა და სამწუხაროდ გაყიდულია უკვე, რაც დავდეთ მაღაზიებში გაიყიდა და ეხლა მეორე ალბომთან ერთად, რომელიც ძალიან მალე გამოვა, ხელმეორე დაუბეჭდავთ და აუცილებლად იქნება გაყიდვაში. Ну, მე დარწმუნებული ვარ, მათ ვინც ხმამისცეს ჩვენს ჰიტ აღლუმში, სწორედ თქვენს კომპოზიციას, ისინი სიამულებით დაელოდებიან და დაიტაცებენ თქვენს ალბომს უახლოეს მომავალში, როგორც ახალს, როგორც ახლა გავიგეთ მუშაობთ ახალ ალბომზე, ასევე პირველ ალბომს, რომლიდანაც ერთ კომპოზიცია უკვე მოხვდა საუკეთესო ხუთეულში, ამიტომ ვინც ხმამიეცით, მოვიდა დრო თქვენი მოთხოვნის საფუძველზე. ჯგუფმა დაუკრას ცოცხლად. მაშასე წარმატებებს გისურვებთ. და სიამოვნებით მოგისმენთ ეთერში. თუმცა აი აქვე ჩამოჭდომას არაფერი არ ჯობია, რომ შევინარჩუნოთ ეს ოჯახური სიმყუდროვე.